بزنس ميديا تيكت جيستان ارتاد دغيدان قبل ارشابات دا باراسكوز تكون تويس متالي كوريس كان مولو باشي تاقاك ميني غوني سببل شنساقب انفرماتيا بس غازياري بس اتسقب ساك مين ديلا شكي اخلا غاقات سنوبت كان ريكس تاقاك ميني غوني سببل شنساقب دا دغيوان دالي افشا ومت اسات تاتور تولي عريس ستور تولي اكتب وبابت تا سبا تياترالوري سبكتاك لابت ماشا سم داويت سخوت مونيش نت كالندار شي خوالين دالي تاري غير ادغان اكسي تابر لدان كابريا زيز تياتري مقورب لبس رامونا زيبا تجيبا رامونا اوري اورتك مابلس سيقارلس استوري عريس بيسي მოქმედა და დიდ სამომულო ომის შემდგომ რკინიგზის სადგურ რიონში ვითარდება. მე რა თქმა უნდა სრული აღწერისგან თავს შევიკავებ და ეგრეთ წოდებულ სპოილერად დაგიტოვებ რამონას სიყვარულის ისტორიას, რომელიც მაყურებლებისათვის სპექტაკლის უკანასკნელ წუთამდე გამოცანად რჩება. მართალი არის, საქმიანი კვირის დასაწყისი არის, მაგრამ არტერია არნებდება და დღეს 21 საათზე ენერგიულ ჯემ სესიაზე ელოდება მსმენელებს. გამოდის რომ ორშაბათი დღე მძიმე სულაც არ არის. თქვენს კალენდარში ასევე მოსანიშნე თარიღი არის 7 მარტიც, რადგან საქართველოს ნაკრების ლეგენდები მილანის ინტერის ლეგენდებს დაუპირისპირდებიან ლეგენდ სერიის ფარგლებში ბათუმში აჭარებეთ არენაზე გასამართი მატჩი 19 საათზე დაიწყება. ინტერის შემადგენლობაში ითამაშებენ ოქროს ბურთის მფლობელი ლუიშ ფიგო, გუნდის კაპიტანი ხავიერ ზანეტი და მსოფლიო ჩემპიონი მარკო მატერაცი. ჯო 11-ის შემადგენლობაში ეროვნული ნაკრების ყველა დროის საუკეთესო ფეხბურთელი შოთა არველაძე, მისი ყოფილი კაპიტანი და ტიტულოვანი ქართველი ფეხბურთელი კახა კალაძე, ასევე რეკორდსმენი ლევან კობიაშვილი და ნაკრების გამორჩეული წევრები გიორგი ქინქლაძე და თემურ ქეცბაიაც ითამაშებენ. აი რაც შეეხება კიდევ ერთ სპორტულ აქტივობას, ტიკეტჯი უკვე რაგბის ევროპის ჩემპიონატზე გვეპატიჟება 10 თებერვალს 14 საათზე ჩემპიონატის პირველ ტურში ბორჯღალოსნები ნიდერლანდებს ავჭალის სტადიონზე ეთამაშებენ. 17 თებერვალს კი 16 საათზე რაგბი ევროპის ჩემპიონატის მესამე ტურში ბორჯღალოსნები ესპანეთს ეთამაშებიან. კალათბურთის მოყვარულებისათვის კი ამბავი ის არის, რომ საქართველოს კალათბურთის ეროვნული ნაკრები FIBA ევრობასკეტ 2025-ის საკვალიფიკაციო ეტაპის პირველ საშინაო თამაშს სერბეთის წინააღმდეგ 26 თებერვალს 21 საათზე თბილისის არენაზე გამართავს. აქვე ვინც არ იცის გეტყვით და ვინც იცის კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ სერბეთთან მატჩი ბოლო იქნება გიორგი ცინცაძესთვის, რომელიც 20 წელი იცავდა ეროვნული ნაკრების ღირსებას და გუნდურ სახეობებში ჩატარებული თამაშებით საქართველოს აბსოლუტური რეკორდსმენი არის. სერბეთთან მატჩზე დასწრებით გულშემატკივარს შესაბამისად ექნება შანსი, რომ თვალი ადევნოს გიორგი ცინცაძის 217 სანაკრებო მატჩს და რეკორდსმენი კალათბურთელი ნაკრებიდან გააცილოს. მოინიშნეთ 6 თებერვალი თბილისის არენაზე.